ჩემი აზრით, ქალაქში როგორ შეიძლება მოგვერდეს საცობის პრობლემა? საცობის პრობლემა? რა ვიცი, პირველ რიგში ავტოსადგომები უნდა დაემატოს ალბათ. ზებრაო და მოდი შე ერთი წამი რა. ემილია, პრივეტ, სათხარ გამოგივლი, წავიდეთ. აუ, არა, ხა, ვერა. აშემილია, мама ჩემი არ მიშვებს. რა мама შენ იოდიშებს? უახადაო, გავეთავისუფლე. შენ თავისუფალ არ მი. აი თუ არ გჯერე და პარკე შედიდა. ვითომ мама ჩაი ხა რა. ო გამორიცხულია დღესდან, ანუ საერთოდ ნახვა მინდა შენი მეგობარო. დიახ. შეგიძლია ტემპილია რომ გამოგშვა? აი რაღაც საქმეები გვაქვს დღესა და არ შეიძლება. სამაძებია რომელიც ახოში. აუ, კაი ხო, არცალია ხა мама ჩემს. არ უშობ, არა. სამაძებია ძალიან ბილეთები ავიღეთ, დღესა იქნება გამოგშვა. არ შემიძლია დღეს არა. ძალიან ეს რა. კარგი, მე ვილაპარაკო. მერე ვილაპარაკო თამის შესახებ. მორჩა. აი დედა ჩემს ვილაპარაკე თუ არ გჯერა. არა, საქმე უნდა ოჯახში. ვერ გამოვშე. მოვიყვან მალე კინოში თავად მე ფაში თავად ცოტა დავლებ და მე მოვიყვან. უი, ცოტა დავლებ თოთან, რას მეუბნებთ? არა. ვერ გამოვშე. ცოტა ხანში დაარეკე რა თუ შეიძლება ხმა არ ისმის ნორმალურად, ეხლა მეტროში ვარ და ხმა არის. აი ხო არ მეკაიფები რა. აი და ბა. ალო. ხო გისმენ ძმა? თამამა ჩემი ხარ. თამაზი არა, ზამიკო ვარ ამ გისმენ ხო? ის ზამიკო ვარ ამ გოგოსთან, რა არის აბა? ხო, თამაზი ვიძია ხენ ხარ? თამაზი ვიძია კი არა, გიორგი ვარ ახლადინე, რა არის, რა გინდა ბიჭო გოგოსთან, როგორ უყვირი? ბიჭო გიორგი ვარ ახლადიანი მეთქი, რუსთავაზე ვარ, თუ რამე გაინტერესებს. მე რე ჩემო თავ შეყარებული ეგო ჩემი და ველაპარაკები და შეგადავე. ბოდიშთ, მაგრამ არ უშვებ მე. რატო? საქმეები გვაქვს სახლში. უკაცრავად, თქვენ ემილიას და იტა ხანანა ახალგაზრდა ძური ხმარობთ, რომელიც ახმარებს ძრიდა. კი. რა კი? ვიცი რა თამაზია გამოუშვა. და საიდან იცით რომ მე თამაზი მქვია? გითხრათ რომ თამაზი ხქვია, ო? გითხრათ რომ თამაზი ხქვია, ო мама ჩემს? ვიცი კი, თვითონ აქვს ნათქვამი. აა, ნათქვამი აქვს? ხო, კარგი, კარგი. ეხლა არ ცალია და როგორც კი განთავისუფლება გამოუშვებ, კარგი. სამსახურიდან გავეთავისუფლე მაგის გამო, თამაზი მეტია ძალიან ხო რა. კარგი, მე დაველაპარაკები, კარგი. ჩამიშავა რა. კი. ეს თამაზი. მარსლა. აა, ეს შენერფე წარონა წახვიდე. სამსახურიდან გავეთავისუფლე მაგის გამო. აი, არ მინდა, დაბრაზებული ვარ. მე იქნება ბოდიშის მოკტავო, იქნება შერიგებო. ვარ მინდა. აი, მადლობა, დიდი კარგად იყავით. აი, აი, მოიცადე დაელაპარაკე мама ჩემს. ხო, ალე ხო. არა, მე დედა შენთან მივალე ხო და მე ვალ, მაგრამ შემიცლია.